კარგა ხანი გავიდა მას შემდეგ, რაც ონისე გაგარეულებულიყო. მთაში დაეხედებოდა და ძეხ ხორციელს აღარ ეკარებოდა. განშორებოდა ყველაფერს. აღარც სამუშაოდ ეცალა, აღარც სახლის მისახედავდა. ერთი სიტყვით დავიწყებოდა ქვეყანა. მისი ყმაწვილ კაცობა მეტად დაჩაგრულიყო. გული მეტის მეტად დახბურვოდა, დახბნელებოდა და ცივს ვიწრო სამარად გადაგცეოდა. თუ ასე იქნებოდა, რაისთვის ამებგამება, რაისთვის მომიხიბლა სიცოცხლე და მერე გზასიქით რაისთვის გადამაგდო. არა, ჩემთვის ყველაი გაქრა, ყველაი მოკვდა და სიცოცხლე გამწარდა. ამის მსგავსი ფიქრები ზედიზედ ებადებოდნენ ონისეს, მაგრამ ამოცდილობდა მაყვალას დავიწყებას, მისი სახის გულიდან აღმოფხრას. პირიქით, რაც დრო მიდიოდა, უფრო და უფრო ძლიერდებოდა ეს მისი დამანელებელი გრძნობა. გრძნობდა, რომ რაღაც ამდამადი ზევით მთაში მყოფს ქვეითკენ ეზიდებოდა. ბუნება თავისას ითხოვდა, ტოლი ტოლს ეძებდა შესახვედრად. განუწყვეტელმა წადილმა მოხანცა დაასუსტა და მოთმინება დაუვლია. არა, ასეთ სიცოცხლეს ერთხელ მაუკვდა ის მირჩევნია. წამოიძახა მან და თვალები აენღრა. სისხლი აუდუღდა, დასწყვიტა მოთმინების ყველა თასმები და თავქვე დაეშვა. ასე სჯობია წმინდა გივარგის მადლმა, ასე სჯობია იძახდა გზადაგზა ტყვიასავით მომავალი ონისე. იგი მოდიოდა გაჩქარებული მგლურად, პირზე ხვარტქლი გადმოსდიოდა. სახეზე დასწყობოდა, რომ რაღაც განზრახვა გადაწყვეტილებად გადაქცეოდა და მისი გაჩერება წინ გადადგომა ვეღარავის ვეღარ შეეძლო. ის იყო ცხვირ გამოწვდილ კლდეს მიაღწია, როდესაც მეორე მხრიდან მომავალი კაცი წინ შემოებედა. ონისეს გამარჯობა შეძახა კაცმა და გაკვირვებით შეხედა, რადგანაც ონისეს პირისახეს არეულობა შეატყო. საითკენ გამგზავრებულ ხარ? კითხა გაკვირვებით ბეჟია. არც საით. მომწყინდა რასმე და სანადიროთ წამოე. ღმერთმა ხელი მოგიმართოს, მაგრამ ქვეის კი რაღაც მოძდიხ. გაღმონთაში ვაპირებ ნადირობას. რაისთვის? აკაშჯური. აქ მწყემსები დადიან და ნადირი დამქთალი. ღმერთმა ხელი მოგიმართოს. ნეტა კი არ შეგხვედროდი მაინც. გზე შეგიშალე. რაისთვის? იღვლიანი ბიჭი ხარ და შენთან შეხვედრა გონჯიერა. იღბალი მოგცეს უფალმა, მაგრამ რაიმე იგეჩქარებ. პატარაი დავსხდეთ. მეც დაღლილი ვარ, შენს დაისვენე. იშ, დაიხალე. თაში იყარე, ცხვარში, გელასთან. რიჟრაზე შინჩამომგზავნ. ისევ ეხლა იქისკენ მივდიოარ. როდესაც ონისემ გაიგო, რომ ბეჟია შინიდან მოდიოდა, ყურებიაც სქვიდა, რადგან იცოდა, რომ ეს კაცი მწყემსად გელას ედგა და შინას იმის სახს ეძახდა, ასე რომ მაყვალაც ენახვებოდა. ჩამოჭდა, მაგრამ ბეჟია განგეფამ საგანზე გაჩუმებულიყო და მაყვალას შესახებ კრიჭა შეკროდა. ყბედად გადაქცეული მწყემსი განუწყვეტლივ რატრატებდა მოშლ წისკვილსავითა და ერთად-ერთი მარცვალი არ გადმოეგდო იმ თესლისა, რომელსაც ისე მშიერად მოელოდა ონისე. მას შინი ყავ, ძლივს მოახერხა მოხევ. შინა, ძალზე დაღლილი მიეთ. მინდოდა დამესვენა, მაგრამ მაყვალას ხათრი ვერ გაუტეხე და წამოე. მაყვალას კითხა ონისემ მოდნავ გაწითდა და მღელვარების შესაყენებლად წყნარად ხმა ამოიწმინდა. ჰო, მაყვალას რაც გინდას თქვი და იმის თანაჩვენს თევში არავინ არ ღვთისმადლ. იმას კაცი ხათრს ვერ გაუტეხს. შენ იმაზე როგორღაც ლაპარაკობ, ღიმილით შეეხუმრა ონისე და ხმაში კანკალი დაეწყო. რაისთვის არ ვილაპარაკე? ღვთისმიერი ადამიანი. კაცს იმას არ ეტყვის, რომ თოლგზევით წარბის შეხრილი გაქვს. მერე გული, ხასიათი.
სწორედ უფლის ნათლულია. მას კარგი გულისაა, თანდათან მღელვარება ემატებოდა მოხევეს. შეიგმინა ბეჟია. კარგი და ეგეთი კაცი იმის ქებას სეითი ტყის, მაგრამ რა იგაცახცახებს? ერბაშად გაწყვიტა ბეჟია მონისე შეკრდა. არც არაი ისე რას მე გამაჟრშულ. თორ გაციებს. თაში ციებას რა ხელი აქვს, მაგრამ მცივა კი. იქნება ბარათი ყავისად. იქნება მოკლედ უპასხა ონისემ და მოიწადინა მაყვალა შესახებ თუ ბეჟიას რაიმე ეჭვი აიღო სრულიად გაეკარვები. მას ლამაზიც არის, წყნარად იკითხა და ფრთხილად შეხედა. ვინა? მაყვალაი, ციდან მოწყვეტილი ვარსკვლავია ღვთისმადლმა. ონისემ კიდევ ამოიოხრა, ბეჟიამ კიდევ შეხედა და კიდევ აკითხა. რა იმოგდის? ბარად დამცადა, ფრთხილად ჩაიღიმა იმან და ცოტა სიჩუის შემდეგ დაუმატა. მე კი არ მომწონს ეს თქვენი მაყვალაი და რა ვიცი. რაი? გაიკვირა ბეჟიამ და გადაიხარხარ. უგონო ხوارახ. ქალი ქვეყანას აგიჟებს და ამას კი არ მოსდევს. და არ მომწონს. სხვა ვეღარა მოახერხარა ბეჟიამ და გაჩუმდა. ქმარი შინარ მოსულია. კარგა სიჩუმის შემდეგ დაიწყო ფრთხილად ონის. არ თაში ეგეთ ცოლს თავს მარტოდ რა დანებებს. რა უნდა? ვაშკაცის ოდენა შეუძელი. აი ახლა მარტო წისკილში მინც უდგას. ამის გაგონებაზე ონისე გველნა კრავივი წამოარდა და გაფიქრებულს თვალები ცეცხლად აენთო. რა ის თქვი? ბეჟია წამოდგა და შეშინებულმა წამოიძახა. რა ის თქვი? მართალია რომ მაყვალა მარტოდ წისკილში არის. სთქვი ჩქარა. ონისე ძრიუსხას სუნთქავდა. ის განჩხრდა ანგარიში მიუცემლად ბეჟიას და ღონიერის დარღვენის მკლავებით ხელებს უმტვრევდა. სთქვი ჩქარა. მართალს ვამბობ, მართალს ღვთისმადლმა. მარტოა, სრულიად მარტო. კარგი. გაუშვა ხელი ონისემ და მედგრად მოიოხრა. ეხლა კი წადი და ვინძლო პირზე კვიტე დაიდო. ეცადი არ ვისთან წამოგხდეს, რაც აქ ანახეთო რომ ღმერთი იყოს. შენი თავდები, შენი ორი თოლის მეტი ვერ აგიხსნის. ვეჩაო, რაი დაფიცება მინდა. აბა, მე კი გაგაფრთხილე და ეხლა შენიცი. რეულად ლაპარაკობდა ონისე. წამსმა წამოჰკრიფა გუდანაბადი, წამოიკიდა და შორი ახლოდან შეზძახა. ნუ გეშინიან, ონისე, ჩემგან ვერ ვინრას გაიგებს. დაიცდება და რაი? ბეჟია შესდგა. ონისე ჩქარის სიარულით მიუახლოვდა და კიდევ ჩაეკითხა. ნამდვილად წისკილშია. წისკილში. ეხლა ციკარის. იქა მარტოკა არის. მარტოკა. არც არავის მielis. დააცქერდა ონისე ისეთ იქოს უნდა და ბეჟიას გულის საძირკვლებამდე მიეღწია. არა, ონისე, გეფიცები ზევით ღმერთსა და ქვeit დედამიწას. განა ბეჩაი მაყვალავი ისეთია. კარგი, მაგრამ რა იცი რო იქა? მე თავად მივიყვანე. საფქვაი მიმატანი. შვიდობით ბეჟიაო. შვიდობით საჩქაროზე წამოიძახა. მან და უფრო საალერსო ხვეწნით გააგრძელა. ბეჟიაო, ძმობას გაფიცებ თუ რამ საფიცარი გაქვს. დაივიწყე თვანდელი საღამ. ვითო მარც კი გინახავარ, სიტყვა არ გაგიგონია ჩემგან. აბა ონისე, ღვთისმადლმა გამოგიტყდები. წეღან რო გაჯევრებულს მისტუმრებდი, ყველას ვეტყოდი, ყველას გავაგებინებდი და ეხლა კი აი ეს მტყვიამც გინახავს ჩემს გულში თუ გაქცე და ამ სიტყვებთან ერთად ბეჟიამ მასვრიდან ამოაძრო ტყვია და გადასცა. ონისე მოგიტყდეს და შენი ცოცხალე სიხარულით წამოიძახა მთიელმა და სამაგიეროდ თავისი ტყვია მისცა. ამ უბრალო, მაგრამ მტკიცე ჩვეულების შესრულების შემდეგ ორი ძმა გაიყარა. ორი ძმა, რომლებიც ვეღარ ჭირში და ვეღარც ლხინში ვეღარ უღალატებდნენ ერთმანეთს. ერთმანეთისათვის გაჭირებაში თავს დაძდებდნენ, ვიდრე ერთმანეთის ღალატს შეუდგებოდნენ. წუთის შემდეგ ცხვირ გამოწდილმა კლდემ გააშორა ისინი და ორივენი თავის საგონებელს მიეცნო.
შუაღამე იქნებოდა, როდესაც ონისემ სნოს ხეობის დაღმართს მიაღწია. აჰა, ჩამოწდა კიდეც დაღმართსა და ნისლში გაეხვია. ჰაერი რამდენად ვედანოტიებულიყო, ქარს მოძრაობაში მოჰყავდა და მთიელის გახურებულ შუბს დაყვაებით უალერსებდა. ამ ბუნების მოუსწონარცვალებადობაში ჩქარის ნაბიჯით მიაბიჯებდა ონისე. აგერ ონისეს თვალწინ გამოჩნდა სნოს მდინარე, რომელიც ვაკი ადგილად წყნარად დამშვიდებული მიიკლაკნოდ. მის ნაპირას გამოჩნდა პატარა წისქვილი. ონისემ შეჰკრა მას თვალი და გულმა ძლიერად ფანცქალი დაუწყო. საგანი მისი მისწრაფების ერთი იყო, მაგრამ იქ რას მოელოდა, რა დახვდებოდა, ან რა რიგი გრძნობა აღეძრებოდა, თვითონაც არ იცოდა. იქნება სწორედ იმ დროს, როდესაც ასეთი ნათელი შუქი ონისეს გულს ჩაჰფენოდა, მაყვალას ეს ჟამი სხვის დასატკბობლად ამოერჩია. სხვა გაებედნიერებინა და ონისეს გულში საწამლავის ჩასხმით სხვის ვარდი გადაეშალა. ონისეს უნდოდა როგორც ქალს გათხოვება, თევზს, წყალი, ფრინველს, ჰაერი, რომ ჩქარა მიაღწია თავის მგზავრობის სურვილისათვის. ჩქარა მიახლოვებულიყო იმ პატარა ქოხსა, სადაც მისი ედემის ვარდი ხუოდა, სადაც თვლემაში მისი გვრიტი ქრთოდა, მაგრამ რამდენადაც მეტად უახლოვდებოდა წისქვილს, იმდენად აღძრული გრძნობა უძლიერდებოდა და ატეხილ ქარიშხალცავით გულს აქეთ-იქით აწყდებოდა. ღელავდა მისი სისხლი, ღელავდა აზრი, გონება, ღელავდა სული და გული და ამ ღელვარებას თან მოჰქონდა ეს გამედგრებული ქარიშხალი, რომელიც უწყალოდ სწვავდა და აღძრულ ცეცხლს უძლიერებდა. აგერ წისქვილის სარკმელთან შუქიც გამოგრდა. მთიელს მოხვდა პირის სახეზე, შეკრთა, შეცდგა და ნაწყვეტად ქშენა დაიწყო. აღარც გული უსვენებდა, აღარც სუნთქვა აცლიდა, რაღაც შემდგარა შეშინებულ ლაჩარსავით. ტყვიისა ხომარი შინი, არა, თითქოს ონისემ შიში არ იცოდა, არა, ონისეს სიკვდილის არ ეშინოდა. ონისე პირზე ღიმილით დახვდებოდა განსაცდელს, ხარხარით დახვდებოდა იმ თავხეთს, რომელიც შეფმას გაუბედავდა, მის წინააღმდეგ გამკლეებას მოისურვებდა, მაგრამ აქ მიზეზი სულ სხვა იყო. აქ შეხვდებოდა ქალის შეჭურვილი ისრის მაგივრად, ჟურნათვალთა ელვარებითა, ფარის მაგივრად შეურყეველი თავშეკაებით, რომელმაც ისე დასცა, დათრგუნა, მოსწამლა, მოხიბლა და მონად გაიხადა. ეხლა ონისე მიიპარებოდა ისეთის გაფრთხილებით, როგორც პატარა ბავშვი, რომელიც ჩიტს ეპარება დასაჭერად. კარგა ხანს შემდეგ მიაღწია ბიჭმა წისქვილს და კედელს ხელი მიაშვერა. თითქმის შუბლის სარკმელთან ჰქონდა მიტანილი, მაგრამ შეხედვა ვეღარ გაბედა. დაშვებული თვალები ვერ აემართა. კარგად ანჯვისა და წვალების შემდეგ ონისეს მოულოდნელად მოესენიკა კისერი. სახე მიუახლოა სარკმელს და გაწამდა. პატარა წისქვილში გაჩაღებულ ცეცხლის წინ ქალს გაეშალა ნაბადი და ზედ დამჭდარი. საგულე გახსნილს პერანგის ღილიც გახსნოდა, საყელო ჩამოარტნოდა და ბროლ ფიქალ განიერი მკერდი გამოსჩენოდა. უკან დადებულ საფქვავით სავსე ტომარაზე მოღალული თავი მიედო და წმინდა სანთლისაგან ჩამოსხმულის მსგავსი ყელი გამოსჩენოდა. მოლალულ თვალებს დარაჯად მოხვეოდა გრძელი და გიშერსავი ჩავი წარბები. ოდნავ გახსნილს პატარა თხელს ტუჩებს იქით ბროლის სითეთრის წყობილი კბილები გამოსჩენოდა. სწორი და მოწყობილი ცხვირის ნესტოები, რომელსაც ცეცხლი წითლად აშუქებდა, სუნთქვის დროს ოდნავ თრთოდა. ქალს გაღიმებული სახე ჰქონდა. ზეთ რაღაც სამაცთურო მომხიბლავი ძალა დასთამაშებდა. ცეცხლის შუქზე ქალი მეტისმეტად დამშვენებულიყო და ციურ საჯოჯოხეთო მიმზიდველობა დასტყობოდა. ონისეს მისი ცქერა გონებას აკარგვინებდა, მაგრამ თვალი ვერ მოეშორებინა. რამდენადაც წეღან პირველი შეხედვა გაშჭირებოდა, იმდენად ეხლა სანეტარო სურათის თვალის მოშორება უძნელდებოდა. ყმაწვილი ბიჭი ჩასჩერებოდა, სწრებოდა მისი ცქერით და რაღაც აუხსნელს აღტაცებაში შესულს მისი ჭვრეტა თანდათან მეტის ძალით წყურდებოდა. ქალი ერბაშად შეკრდა, გაახილა თვალები და აშკარად დაეტყო, რომ ეს შექრთომა შიშისა არ იყო, რადგანაც მაყვალამ სიამოვნებით გაიღიმა, გაიზმორა, წინ გადმოცვენილი ნაწნაები უკან გადაიყარა, წყნარად გადაისვა შუბზე ხელი და მძიმედ ამოიოხრა. თითქოს ფიცავდი, მიყვარხარ. მაშ
Rahat dakhval განზედავ. ქალმა ვეღარ გაათავა ეს სიტყვები, რომ კარებში ბრახუნი შემოესმა. მაყვალა შეკრდა, გაჩუნდა და სულ განაბულმა ხმა ვეღარა მოიღო. განზრევაც ვერ მოახერხა. მოისმა უფრო ძლიერი ბრახუნი და მოუთმენელი ხმა. მაყვალა წამოარდა და მფეთქავის გულით კარებთან მივარდა. არ გესმის ქალაო, აცახცახებული სხმით დაიძახა კიდევ ღონისემ. ვინა? რა იგინდა? მე უნისე. რა იგინდა ამ შუაღამისას? არ გაგიღებ ხარ? ქალაო, ღმერთი არ აკავს. მეჩვენე ერთხელ კიდევ მეჩვენე და ღვთისმადლმა ჩემის ლეშით ყორნებს დავაწყებ. არა, უნისე, ვერ გაგიღებ, ვერა, გააღე. ერთხელა განახალ, წავალ, მოგშორდები შენს უნახავად. ნუ მომაკლევინებ თავსა. მე სასიცოცხლო აღარა ვარ. მაყვალას გული ამოუჩდა და შეშინებულს ეგონა, რომ უნისეს ცოცხალს ვეღარ ნახავდა. ხელი ერბაშათა უცახცახდა, გონებას დამორჩილება დაეკარგა და პატრონისავე დაუკითხავა და ანგარიში მიუცემლად ურდული უკან გამოსცურდა. კარები გაიყო, უნისე შემოარდა, დაბარბაცდა და კედელს მიაღწნა. მის გაცრეცილ სახეზე ძალზე გახსნილი თვალები ცეცხლს აღყრიდნენ. გონებად დაფანტული ქალიც იდგა, გაჩუმებული, ადგილიდან ვეღარ დაძრულიყო. თავი დაეხარა, თვალები დაეშვა და წნორის ფურცელსავი თრთოლვა დაეწყო. ორივე იდგნენ ასე გახევებულ სტაგნებსავი, თითქოს მოძრაობის ნიჭიც კი დაეკარგათ. აქამდის ორივენი ისეთი ძალით მიიბრძოდნენ ერთმანეთისაკენ და ეხლა კი, როდესაც ერთმანეთთან ასე ახლოს იდგნენ, ამოსუნთქვასაც კი ვეღარ ბედავდნენ. უნისე უყურა და მაყვალას, რომელსაც აღშფოთების გამო საგულეს შეკვრაც კი დავიწყოდა და გაჩუმებული თითქოს ელოდა ლაპარაკი პირველი ქალს დაეწყო. მაყვალა გრძნობდა კაცის თვალების ძალას, რომელიც სიამონების ჟღვანტელს უტარებდა მთელ სხეულში და თუმცა თვალები ძირს დაშვებული ეჭირა, გრძნობა მხედველობად გადაქცეოდა. თითქოს ხედავდა უნისეს უწყალოდ დაღონებულ სახეს, რომელშიდაც იმდენი სიყვარული, ხვეწნა და მუდარა გამოითქმოდა, ისე საბრალოდ გამოიცქირებოდა. ქალსაც მეტის მეტად უძნელდებოდა ლაპარაკის დაწყება, ან კი რა უნდა ეთქვა. ესაყვედურნა რომ მოვიდა, მაგრამ როგორ ესაყვედურნა, როდესაც მისი ნახვა ისე ძვირად უღირდა, ისე ენატრებოდა, მას გრძნობისათვის მიეცანება, მაგრამ გული ტოლთან დაშვებას ვერ აბედავდა. ერთბაშად კეკულში შეკრდა, უკანასკნელი ბეწვიც, რომელზედაც მოთმინება ეკიდა, შესწყდა და ცეცხლ მოკიდებული სიძლიერი წარმოსთქვა. რაისთვის მოსულ ხარ? და გულმა ცახცახი დაუწყო. მიყვარ ხარ და იმად? მოკლედ და მტკიცედ უპასუხა კაცმა. ამის შემდეგ ისევ სიჩუმე ჩამოარდა. ქალს გულის ნექტარის სიამოვნება აგრძნობინა ამ სიტყვებმა. მას გიყვარ ვარ. ელვასავით შესტყორცნა ჟუჟნა თვალების სხივები და გაწითლებულმა მაშინვე თავი დახარა. ქალაო, ორნი ვიტანჯეთ, ვიწვალეთ და ვერ დავივიწყეთ ერთურთი. ერთურთი ვნახეთ და შევიყვარდა ერთმანეთი. ჩვენი სნებით არ მომხდარა ეგა და ვერ ჩვენი სნებით გავიყრებით. ვეცადე ქალაო, ვეცადე ღვთისმადლმა, რომ გულიდან ამომეღებ ფესვიანად. შენი სახე ცხელის რკინით ამომებუგა, მაგრამ დავდნი, დაილია და აჰა, მაინც შენთან ვარ. ქალი შეეპყრო ძალას და კაცის ყოველ სიტყვასა გრძნობდა, ტკბებოდა, უხმოდ ეთანხმებოდა და უსიტყვოდ ემორჩილებოდა. უნისემ რამოდენიმე ნაბიჯი წარსდგა, გაიმართა წელში, მოხვია ხელები, მიიზდა მკერთან, ჩახედა თვალებში და თითქმის ჩურჩულით უთხრა, ჩემო ყველაო, მითხარ უკანასკნელად ვარ შენთანა, მითხარი, რა იქნა? საით წავიდე, მითხარი იქნები ჩემი თუ არა? ამ ხანში მაყვალა თითქოს განაბულიყო, გაჩუმებულიყო როგორც კურდღელი, რომელიც არწივის კლანჭების მიახლოებასა გრძნობს და თითქოს სუნთქვაც კი შეწყვეტოდა. მითხარ ქალაო, მითხარ ჩემო სიცოცხლებ და ერთხელ კიდევ მიიკრა კაცმა გულზე. მაყვალა მიიგრძნო რაღაც სითბოება, სისუსტისაგან არეული თითქოს ტანში მოიშალა, გონება დაეპნა, დაიყვნესა, წნევსავი გადაიგრიხა და ორივე ხელი კისერზე მაგრად გვერდსავით შემოაჭდა. მაყვალაო, თავბრუ დახვევით წამოიძახა უნისემ, სწრაფ აიტაცა ხელში, ძალზე მიიკრა გულთან და დაოსებულს კოცნა დაუწყო.